საქართველოს ამერიკის ორ პარტიული მხარდაჭერა აქვს განცხადება საქართველოში ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილემ ბრიჯიტ ბრინკმა გააკეთა. ამერიკელ სტუმარს პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა გიორგი კვირიკაშვილმა უმასპინძლა. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით შეხვედრაზე ორი ქვეყნის სტრატეგიული ურთიერთობის ძირითად საკითხებზე თავდაცვის უსაფრთხოების, ეკონომიკის ვაჭრობის, დემოკრატიისა და ადამიანის უფლებებზე ისაუბრეს. ოფიციალური ინფორმაციით ბრიჯიტ ბრინკმა ქართული ოცნების თავმჯდომარე საპარლამენტო არჩევნების წარმატებით ჩატარება მიულოცა და იმედი გამოთქვა, რომ მოსახლეობის მხრიდან გამოცხადებული ნდობა საქართველოს ხელისუფლებას დასახული მიზნის განხორციელების შესაძლებლობას მისცემს. სტუმარმა საქართველოში რამდენიმე დღიანი ვიზიტი ჟურნალისტებთან შეაჯამა. შეკითხვების ნაწილი ახალი პრეზიდენტისა და ახალი ადმინისტრაციის პირობებში ქართულ-ამერიკული ურთიერთობის პერსპექტივას ეხებოდა, ასევე რუსეთთან მიმართებაში დონალდ ტრამპის განცხადებებს. ურთიერთობების გადახედვა მიმდინარეობდა სხვადასხვა დროს სხვადასხვა ადმინისტრაციების პირობებში, მაგრამ საქართველოს მიმართ ეს დამოკიდებულება იყო უცვლელი. ეს დამოკიდებულება არ შეიცვლება, რადგან ის ამერიკის ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარეობს. ინაუგურაციის შემდეგ იქნება ხელისუფლების გადაბარება და ამ პერიოდში ძველი ადმინისტრაცია ახალ ადმინისტრაციას ეხმარება, ხდება გადამზადება. საქართველოს აქვს ორპარტიული მხარდაჭერა და მას მხარდამჭერები ჰყავს როგორც დემოკრატებში, ისე რესპუბლიკელებში, ასევე ფართო საზოგადოებრივ ფენებში. ეს განწყობები კი პოლიტიკის განსაზღვრას განაპირობებს.